ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის უფროსი თურქეთის რესპუბლიკის ვაჭრობის მინისტრის მოადგილე შეხვდა. მხარეებმა ორი ქვეყნის სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს და საერთაშორისო გადამზადების განმახორციელებელი კომპანიების წინაშე არსებულ გამოწვევებზე ისაუბრეს. ხაზი გაისვა საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკის საბაჟო ადმინისტრაციების განკუთვნილ წვლილს ორი ქვეყნის პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავების მიმართულებით. ლევან კაკავამ თურქ კოლეგას მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ მჭიდრო თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. საქართველოს ტერიტორიაზე ერთ-ერთი ყველაზე მაღალი გამტარობის მქონე საბაჟო გამშვები პუნქტი სარფი სრულად დაუბრუნდა პანდემიამდე არსებულ ნიშნულს. 24 საათის განმავლობაში ორივე ქვეყნის მიმართულებით 800-ზე მეტ სატვირთო ავტომობილს უტარდება საბაჟო პროცედურები. სატვირთო ავტომობილების რიგების აღმოხვრის, საბაჟო კონტროლის ეფექტურად განხორციელების და საზღვის კვერთის გამარტივების მიზნით მოხდა დღევანდელი შეხვედრა ჩვენს თურქ კოლეგებთან. შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი.